27 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, რომ გამოიწვია ეროვნული ვალუტის კურსის გამყარება და როგორ აისახება ეკონომიკაზე მიმდინარე პროცესი, რა რისკის მატარებელი ამ ლარის კურსის სწრაფი გამყარება უკავშირდება და თუ არა ლარის ისტორიულ მინიმუმამდე დაცემა გიორგი ქადაგიძეს და რა მოლოდინი არსებობს ეროვნული ვალუტის კურსთან დაკავშირებით. 20-30 შეკითხვებს ექსპერტები ეკონომიკის საკითხებში აკაკი ცომაია და მიხეილ დუმდუაობას უხებენ. ბატონებო, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ დაგვეთმეთ. რო ბატონო აკაკი, ლარი გამყარების ტენდენციას განაგრძობს, 1 ამერიკული დოლარის ოფიციალური ფასი 21 მაისს იქნება ორი ლარი და 14 თეთრი სენტრუსო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რამ გამოიწვია ეროვნული ვალუტის დასტაბილურების პროცესის დაწყება? პირველი არის ის, რომ რეგიონში, ანუ ჩვენ სავაჭრო პარტნიორებში სიტუაცია მეტნაკლებად დასტაბილურდა, ანუ ამ ქვეყნებში ასევე მეტ ქვეყნებთან მიმართებაში ვალუტები ასევე მყარდება. ეს არის ერთი ფაქტორი, რის გამოც ასევე ლარის კურსი დასტაბილურდა. მეორე ფაქტორი უკავშირდება უცხოური ვალუტის შემოდინებისა და გადინების საკითხებს. ბოლო 4 თვის განმავლობაში წმინდა ექსპორტი გაიზარდა, ანუ სავაჭრო დეფიციტი შემცირდა. ადგილი აქვს ტურიზმის სექტორიდან შემოსავლების ზრდას და მოლოდინი არის ასევე, რომ ახლოვდება რა სეზონი, ასევე უცხოური ვალუტის შემოდინება გაიზრდება. ასევე გაცხადებული არის წლის ბოლომდე მთელი რიგი პროექტები, რაც უკავშირდება უცხოური პირდაპირ ინვესტიციის შემოსვლას და საბოლოო ჯამში ყველაფერი ეს ერთად ხელს უწყობს ლარის კურსის გამყარებას. ბატონო მიხეილ, საინტერესოა, თუ იზიარებთ ბატონი აკაკის მოსაზრებას იმ არგუმენტებს, რაც ბატონმა აკაკიმ დაასახელა და თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ძირითად ფაქტორებმა განაპირობა ლარის კურსის დასტაბილურება? ხო, დავამატებდი მნიშვნელოვან ფაქტორს, რა თქმა უნდა, სავაჭრო ბალანსის გაუმჯობესება, საგადასახდელო ბალანსის მინარიან გარიშის გაუმჯობესება, როდესაც ადგილი ჰქონდა მაგალითად წინა წლის მეოთხე კვარტალშიც, იანვარშიც, თებერვალშიც მინარი პერიოდში, აგრეთვე ტურისტული შეფასებების და ტურიზმის და მაგალითად 22% იყო იანვარში გაზრდილი ჩამოფრენების რიცხვი, 40% თებერვალში, 51% მარტში. ეს დადებითი ტენდენციები, რომელიც წინა წლებში მოყოლებული დადებითად პროგრესირებს, ბუნებრივია დადებითად მოქმედება კურსი, მათ შორის თებერვალში, მაგრამ მიუხედავად ამისა, კურსი ყველაზე ცუდი თებერვალში დაფიქსირდა თებერვლის ბოლოს და თებერვლის შემდგომ, 25 თებერვლის შემდგომ, კვეთრი დასტაბილურება დაიწყო. აქ მნიშვნელოვანი აგრეთვე და ძალიან მნიშვნელოვანია გვენტაციის ფაქტორი, კომპოგვენტაციის ფაქტორი, რომლის მენეჯმენტიშიც ეროვნულ ბანკმა მნიშვნელოვნად გამოასწორა ზემოქმედებობა, ძალიან კარგად უძღვება თავის საქმეს და ძალიან პროგრესული და სწორი ნაბიჯები გადადგა. მაგალითად, ხელმისაწვდომი გახადა ლარი უფრო მეტად ვიდრე ადრე იყო შემცირებული ფინანსების განაკვეთი, აგრეთვე მიიღო შესანიშნავი გადაწყვეტილება და რეზერვების ნორმის შემცირებისა ლარის ლარში 10-7%-ამდე და დოლარში გაზარდა 15%-ამდე. მოკლედ ვთქვენას ნიშნავს ეს. დღე მაგალითად ახლა მალაშია ეს გადაწყვეტილება ძალაში, დღეიდან ყოველ მილიონ ლარზე 200,000 დოლარის დარეზერვების ვალდებულება ექნება კომერციულ ბანკებს. ანუ მათი ინტერესი რომ გაცენ დოლარში ეს ძალიან მინიმალურად შემცირებულია. მაგრამ თუ ლარში გაცემენ ეს უკვე ყოველ მილიონზე 70,000 ლარის დარეზერვების საშუალება მიეცემათ. კვეთრი განსხვავება ლარსა და დოლარში გაცემ ცესხზე ინტერესში. და როცა კომერციულ ბანკს უშვება ინტერესი რომ გაცეს სასხი ლარში და არა დოლარში და არა ჰეჯირებულ სასხლებზე მითუმეტეს, მის ინტერესია ლარის გამყარება. თუ კი შევხვდით ისეთ სიტუაციას, რომ დოლარში ეს გაცემების უფრო მომგებიანი გახდება, ბუნებრივია, გარკვეული თვალსაზრისით ლარის გაუფასურება ის მომგებიანია. დღეისათვის არსებულ სიტუაციაში შექმნა გვენტაზე ისეთი საინტერესო მოლოდინი, რომ ბანკები დაინტერესებულიან გაცენ სესხი ლარში და თუ ეს ასეა, ბუნებრივია ისინი დაინტერესებულია არიან, რომ იყოს ლარი მყარი და ლარი მყარდება. გასაგებია, საინტერესო მოლოდინი შექმნა თუ არა გვენეტაძე? ანუ იზიარებთ თუ არა იმ მოსაზრებას, რასაც მიშა დუნდუა საუბრობდა? მე ვფიქრობ, რომ მოვისმინე უფრო ზღაპრები, ახლა ბატონ მიშასაგან, ვიდრე რაღაც ისეთი, რომ გვენეტაძემ ეროვნული ბანკის ახალმა პრეზიდენტმა შექმნა რაღაც ისეთი მოლოდინი. ერთია რასაკეთებს ეროვნული ბანკი, მაგრამ მეორეა როგორია საზოგადოების რეაგირება ამასთან მიმართებაში. როგორია? როგორია მოთხოვნა ამასთან მიმართებაში? რა უნდა საზოგადოებას, დამოკიდებულია იმაზე, თუ რა უნდა ცალკეულ სუბიექტებს. მათ ჭირდებათ მეტი ფული თუ არ ჭირდებათ? მათ სურთ თუ არა ლარში დანაზოგების გაკეთება თუ არ სურთ? მიუხედავად იმისა, რომ ლარში რეზერვები შემცირებულია, დოლარში რეზერვები გაზრდილია. ადამიანები, სუბიექტები არჩევანს აკეთებენ მათი მოლოდინებიდან გამომდინარე, მათი კერძო მოლოდინებიდან გამომდინარე. ეს კერძო გადაწყვეტილებებია და ეს აბსოლუტურად ცალკე ფაქტორია. ანუ რას ამბობთ, რომ კერძო გადაწყვეტილებები შეიცვალა, მიდგომა შეიცვალა ამ თვალსაზრისით? არა, მე ვამბობ იმას, რომ
კერძო გადაწყვეტილებები რა არის ეს სხვა რამეა და ეროვნული ბანკი რასაკეთებს აბსოლუტურად სხვა რამეა. ანუ რეალურად ჩვენ საუბრობთ ფულის მიწოდების პოლიტიკაზე, მაგრამ ჩვენ არაფერს არ ვლაპარაკობთ ის, რაც განაპირობებს ფულზე მოთხოვნას. შესაბამისად, სუბიექტები რას აფუძნებენ თავიანთ გადაწყვეტილებებს, ანუ მათ სურთ თუ არა განხორციელებული პოლიტიკის შედეგად ლარში დანაზოგების განთავსება, უფრო მეტად ვიდრე დოლარში დანაზოგების განთავსება, ეს აბსოლუტურად სხვა რამ არის. ასე რომ პირადად მე ვერ ვიტყვი იმას, რომ პერონული ბანკის პრეზიდენტმა შექმნა რაიმე ახალი მოლოდინი და ახლა დედოლარიზაციის მიმართულებით რაიმე გარღვევას უნდა ველოდეთ. ვერც იმას ვიტყვი, რომ თქვა მიმდინარე ანგარიშის ბალანსი რომ გაუმჯობესდა, ეს იმის შედეგია, რომ ახლა სტრაფი ეკონომიკური ზრდა გვაქვს ამწუთას. პირიქით, იმპორტის რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდა. Სწორედ იმიტომ, უბრალოდ იმპორტში უფრო მეტი კლება გვაქვს ვიდრე ექსპორტში. სიმამდვილეში ჩვენ კლება გვაქვს. და მაგრამ იმპორტი უფრო მეტად შემცირდა ვიდრე ექსპორტი შემცირდა. იმიტომ გაუმჯობესდა მიმდინარე სავაჭრო ბალანსი. რომ რეალურად მოხმარება არის, მთლიანი შიდა პროდუქტის ერთ-ერთი კომპონენტი, ძირითადი კომპონენტი არის შემცირებული, რაც იმას ნიშნავს, რომ ეკონომიკური ზრდის მიმართულებით საქართველოში საკმაოდ მწვავე პრობლემები არსებობს და თუ ამან არ დააბალანსა უცხოურმა თუ ეს არ დააბალანსა უცხოურმა პირდაპირმა ინვესტიციებმა, ამ შემთხვევაში ძნელად მისაღწევი გახდება 3%-იანი ეკონომიკური ზრდა. 3%-იანი ეკონომიკური ზრდის მოლოდინი სწორედ იმიტომ არის, რომ უცხოური პირდაპირ ინვესტიციების მიმართ არის მოლოდინი. რაც შეეხება უშუალოდ ისევ და ისევ ამ ქადაგიძის ფაქტორს, აუცილებლად კითხავთ ქადაგიძესთან დაკავშირებით, მანამდე მაინტერესებს ეკონომიკური ზრდის მიმართულებით. ბატონი აკაკი ამბობს, რომ საკმაოდ მწვავე პრობლემებია და ასევე აცხადებს, რომ თქვენი არგუმენტები არის ზღაპარი. მე დიდი პატივისცემის მიუხედავად ვერ დავითანხმები ბატონი კაკოს იგავებს, ასე დავარქვებ მაშინ. იმიტომ რომ ფაქტია, ლარი გამყარებულია და საკმაოდ მკვეთრად მე თავიდანვე ვაცხადებდი, როგორც კი შეიძლებოდა ქადაგიძე კურსი აუცილებლად იმოძრაებდა 2-დან 20-და 2-შორის შუალედში. ეს მოხდა და ძალიან სწრაფად. ორ კვირაში, რაც წავიდა გადაგიძე, კურსმა მკვეთრი დასტაბილურობა დაიწყო და ვერავინ ვერ დაბარწმუნებს, რომ ორი კვირის განმავლობაში, ორ კვირამდე პერიოდში ტურისტები დამწყვდეული იყო საზღვარგარეთ და არ შემოდიოდნენ და ორ კვირაში მოაწყდა და მოდიან ერთვაში. ასე არ ხდება, ასე არ მოხდარა და ასე ვერც მოხდება. რაც შეეხება საგანსახდელო ბალანსს, მიმდარი ანგარიშის ბალანსს, 2015 წელს მიმდარი აგარიშის ბალანსი იყო უფრო უკეთესი ვიდრე 2014 წელს. გაცილებით უფრო უკეთესი ვიდრე 2012-ში და 2011-ში, მაგრამ კურსი იყო უარესი. ასე რომ ის ტენდენცია მიმდარი აგარიშის ბალანსის გაუმჯობესებისა, რომელიც წინა წელთან დაიწყო და გაგრძელდა, ვერ ხსნის ბოლომდე იმ სიტუაციას, კვეთრად რატო მოხდა. კობაკ ვენეტაძის პრეზიდენტობის შემთხვევაში ყოველივე ეს. კვეთრად რატო მოხდა? რატო არ მოხდა მაგალითად თებერვალში კურსის გაუმჯობესება? პირველი კვარტალი ხო იანვარ თებერვალს და მარტს მოიცავს. ახლა რა შეიძლება პოზიტიური ზრდებს, რომელზეც ხაზი მინდა გავუსვდა ამაში დავითანხმო, დიახ, სუფთა ექსპორტის მაჩვენებელი შულად გაზრდილია, გულწრფელს ადგილობრივი წარმოების საქონლის ექსპორტს. მაგალითად, პირველ კვარტალში იანვარი, თებერვალი, მარტი 355 მილიონ დოლარის ადგილობრივი წარმოების პროდუქცია გავიდა, მაშინ როცა წინა წელს 340 მილიონ დოლარის. ჩვენ რო შეგვიმცირდა ექსპორტი, შეგვიმცირდა რეექსპორტის შემცირების ხარჯს. და აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია რა, ვეთახმები ფაქტორს, ესაც ყია მომსახურების ექსპორტის და რომელიც ტურიზმია მთავარი. ჩემი საზრით დაახლოებით შეიძლება 100 მილიონ დოლარი იყოს გაზრდილი მომსახურების ექსპორტის მაჩვენებელი, რაც იმას მიანიშნებს, რომ თუ ეს ყველაფერი ასე მოხდა, იმდენში გამოქვეყნდება კონდიციები, ჩვენ შეიძლება ვქონდეს პირველ კვარტალში ისტორიული მაქსიმუმთან საქმე 1,055 მილიონ დოლარი შეიძლება იყოს ადგილობრივი წარმოების საქონლისა და მომსახურების ექსპორტის მაჩვენებელი, რაც არის ისტორიული მაქსიმუმი. დავალოთ მოვლენების განვითარებას. იქამდე რა განვითარდება მოვლენები რეკლამის დრო, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ სტუმრებთან ერთად დაუბრუნდებით ისევ. დაგველოდეთ. That's the point.